ამ შვიდობისათ რო გორხართ რა შვებით. Მოვედი მეც შემოგიერთდით. აა გუშინ არაფერი გადამიღია არც გუშინ წინ. იმიტომ რომ როგორც გითხარით აქ ქომოს ვანიჩი მყავს ორი მამიტა. გვერდი გვერდ სოფლებში ცხოვრობენ და მეორე მამიტას ჩამოუვიდა გოგო რომელიც ახალი გათხოვილი ყავს. Da, ragaz, supra condat ca te voi da, vehmare podi, supra ca te voi și ori de gemă, că te lidan, să am un tei cuart. Cușin ce am gândit nestu umrebi. Da, ai dres și vart, da, și mă ghiert, dit. Tilis crasatia, ziani amintigoc. Ah, da, ți e greu, nu. Ogonto, madrasa kurveli ak. Dasanda mziani amidi iqos dilit. Aris sigrile. Amitomats. Tsamo. Tsamo gaviar. Moitsade mokide kheli? Ara ushavs, ara ushavs te, ara ushavs. Anyanyanya. Adararararara, vache. Ara! Vache. Da, uzahe, vaches, modi, vaches, de asta stan. Da, vedit, gai. Vache. Modi, ake, da, vedet, da, vedet, da, vedet, nela, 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 ake, ceamod, ceamod, divar, ciuncikit. Opa, nela, vache. Ak, remontebi aqt saxlis da dges mushebi qavt. Kveda sartul sashenebent, kho rogorc gitkharit. Modi dea giqvano khelshi da ise gaviart. Modi akhete. Ciao, ce te ai tăiat în sacoare? Ha, ma că și! Na, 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 Ara, sul, sul, ragaț, pati puti unda, susiaguli unda, sul, ragaț, unda. Vedea, va ce-s ideea, se guinda, e hlai, stilis. Hamak. Tcheni, amant, tcheni, da, e seiza. Prr. Ui. Prr. Vai me. Prr. Nahe? Gesmis, hma, rogor, kna, tcheni, ma. Și în atoare salme, bie, cam de rogor se salme, bie, tvilisite roie salme, bie, dihon, mi-e gama de obat halhebo. E în atoare salme, bie. Oi, mi, de da seriozul, bie. Da, ci, da, ci, moi svene. Vai, mi, mațaco. Ho, asta e de gușin, ațin. Ați văzut că ați cadat sule. Mami, da, ce-mi tan gavakete, acima gavakete, n-am scoare gavakete, snickers gavakete, mere gușin. Ați salate, bida, ragațe, gavakete, cat mi salati, oi, sa. Dar eu, dar ragațe, bida. Cada de bami, bida. Magram. Dam te-n dam ce-a sahștă. Telefonul meu, da, dam ce-a sahștă. Vera periți, veri, gata, vera gușin. Ho. Măcle te sori treia. Să ne-am bebit conda. Ragin da da ci ramo. Ara ara ara. Scaltan no no no. I se dați gațe mine. Vreți să-i lidan și el stava ce. Ok, movida. Movida. Ui, movida. S-a depărțat în debi. Podiși de... Haideți, ochel moment, să dați atisatis în saș. Pehit, nu, ars tu i se șorie, magram. E cam de se meciune, bă, da. E cam de rodav diodi.
სანამ ბავშვები მეყოლებოდა და ეხა ბავშვებთან ერთად ცოტა არ იყოს მერთულა გუშინ წინდილით. მე მამი და ჩემი და ბავშვებით გადავედით ფეხით. სადღაც 20 წუთი უნდა, 9:30 საათი ფეხით. რამ საკმაოდ მერთულა ბავშვით ხელში. მერე საღამოს მანქანით, არა, ხო. გუშინდილითაც მანქანით გადავედით და მანქანით მოვედით სახშიც წუხელ. Ხდილის ყავა უკვე მივირთვით ტორტთან ერთად. ვაჩემ ნესკვიკი მიირთვა. დაჩიმ არაფერიც არ მიირთვა. Ой, მე შენ ვაჩესთან გინდოდა და მოდი დაგსვა ვაჩესთან ერთად. ვიტნელა. დაჩი უკვე ნელ-ნელა დადის თავისთვის გუშინ ახლა სადაც ვაიმე დავსვი ადგებოდა მოვიდოდა ჩემთან ერთად თავის ფეხით დაფანცალებს დაფანცალებს რაღაცნაირად და მოკლედ აი ესეთი ამბებია ჩვენსკენ მშვიდა წყნარად ვისვენებთ რას მთავარია ვაჩემ დაისვენა ყოველგვარი ტელეფონისგან კომპიუტერისგან სუფთა ჰაერი, ნუ ჭამაზე რო გითხრათ, რომ მოუმატა ჭამას თქო. არა, ნამდვილად. ისე-ვისე. ჭამს როგორც თბილისში. მაგრამ რა თავარია, ჯანსაღ გარემოშია. სუფთა ჰაერზე. და რა ვიცი, ენერგია აქვს რაღაცა. სასწაული. დილიდან საღამომდე სანამ ბაბანავებ და დავაწყვენ დარბის თელი დღე ეზოში არ შეერდება არც ერთი წამით და საჭმეც რო არ ჭამს მეთქი საიდან აქ ამხელა ენერგია ამბავს საერთოდ არ უნდა ჭამა დღის განმავლობაში რა ერთხელ ჭამოს რაღაცა კარგა და ესე გემრიელად რო შეჭამს ნელა დაჩი კიდე ზუც მუკუნებს სუსიარული უნდა ხელში აყვანა არ უნდა დაჭდომა არ უნდა უნდა რომ სუ იბანცალოს ეზოში იბანცალოს ესე დავბანცალებთ მოკლედ და დავდივართ და პაპა ცავარავდეთ თვის ბოლოს წამოვალ თბილისში მოგაგიწევთ ბაჩე ლევანი და ესე ხო გამომწერების რაოდენობას რაც შეეხება ნელ-ნელა იმატებს ძალიან ნელა და ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი აქ ვაჩე ეგრე ძალიან არ უქმე გამოიწეროთ ჩვენი აქ არ დაიზაროთ ვისაც ჯერ არ გამოგიწერია თავცილებად გამოიწერეთ არხი გთხოვთ და ვაჩე აი ფალში ნო დაჩი გოდა ესე მოკლედ მე და ჩემი პატარები ძალიან მადლიერები დაგრჩებით თუ გამოიწერთ ჩვენ არხს აი ესეთი დილის შემოსვლა და შემორბენა გავაკეთეთ აი ესეთი საოცარი მშვიდი მწვანე გარემოდან ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას სიმშვიდეს და ჯანმრთელობას გისურვებთ თვითეულ თქვენ თაგანს აბა კარგად დავქნით კარგად დაჩი უქენი კარგად წავედით აბა კარგად დაჩი როგორ იცი შენ კარგად აი ბაჩე ამბობ ნახე კარგადოდე კარგად ხალხებო აბა შენცკენი აბა შენც კარგად ამას ადგომა უნდა რა საკვირველია უნდა რომ იქით გაიძურწოს როგორ მე წყალთან არა ჯერ ძალიან ადრეა და შეგცივდება ახლა ნო ბედნიერი დღე მოკლეთ ყველას. კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქეთ და დააკომენტარეთ, რაც ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს და ნუ დაიზარებთ, გთხოვთ არხის გამოწერას. წავედით.